წარმატებული ხელმძღვანელი ქალი, რომელიც მრავალი შემოთავაზების მიუხედავად თბილისში არ დარჩა და მიღებულ ცოდნასა და გამოცდილებას მშობლიურ რაიონს ახმარს. ლელა თევდორაშვილის ხელმძღვანელობით გურჯაანის სკოლამდელ სააღმზრდელო დაწესებულებაში წლების განმავლობაში მრავალი სასარგებლო რეფორმა გატარდა. როგორი უნდა იყოს წარმატებული ხელმძღვანელი და ძლიერი ქალი? მერი სამაკაშვილის სიუჟეტი. ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის წარმატებით დამთავრების შემდეგ არაერთი ხელსაყრელი და პერსპექტიული შემოთავაზების მიუხედავად ლელა თევდორაშვილი თავის მშობლიურ რაიონში, გურჯაანში დაბრუნდა. მიყვარს ჩემი რაიონი, მართლა მიყვარს სერიოზულად. ყველანი რომ წავიდეთ და გადავიდეთ თბილისში, რა ვიცი, ძალიან ბევრი კიდე საზღვარგარეთ მიდის, თქვენ კარგად იცით დღეს და მე გული მწყდება თითოეულ ასეთ ადამიანზე, განსაკუთრებით რომელიც წარმატებული და ნიჭიერია. თუ წარმატების მიღწევა გვინდა, თუ საქმის გაკეთება გვინდა, რაიონში შეიძლება ამ ყველაფრის გაკეთება, ხო? და ძალიან კარგად შეიძლება. რა მნიშვნელობა აქვს წარმატებული თბილისში ვიქნები თუ გურჯაანში ვიქნები? ისევ ჩემს ქალაქში, ჩემს მშობლიურ ქალაქში ვიყო, მე მგონი ჯობია. თავდაპირველად გურჯაანში მუშაობა მესამე საშუალო სკოლაში სამართლის მასწავლებლად დაიწყო. ლექციებს კითხულობდა აგრარულ უნივერსიტეტშიც. მუშაობა გურჯაანის მერიაში სხვადასხვა საპასუხისმგებლო თანამდებობაზე განაგრძო. ახლა უკვე 14 წელია გურჯაანის სკოლამდელი სააღმზრდელო დაწესებულებების გაერთიანების დირექტორია. იხსენებს, თუ როგორ დაიწყო ყველაფერი ნულიდან და თავის გუნდთან ერთად რამდენ წარმატებას მიაღწია. 14 წლის განმავლობაში ნამდვილად ვფიქრობ, რომ საკმაოდ წარმატებული გახდა ეს IP. აი, უბრალოდ ვიტყვი, რომ IP, რომელიც დაფუძნდა და ერთი ფარატინა ქაღალდი არ არსებობდა იმ დროს, არც საკანონმდებლობაზე და იმ პერიოდისთვის ზოგადად ბაღები იყო, ასე ვთქვათ, ჰაერში ჩამოკიდებული და ყველასგან მიტოვებული. არ ვსაუბრობ ინფრასტრუქტურულ მდგომარეობაზე, არ ვსაუბრობ ბავშვთა კვებაზე და ზოგადად ბავშვების მდგომარეობაზე იმ პერიოდში. დღეისთვის ამ 14 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი ამ კუთხით გაკეთებული, ძალიან ბევრია იგივე ინფრასტრუქტურული კვების კუთხით, იგივე სანიტარია, იგივე ჰიგიენის კუთხით, აბსოლუტურად სტანდარტებშია ყველაფერი ეს ჩასმული და იგივე ბავშვთა უფლებრივი მდგომარეობის კუთხითაც, რა თქმა უნდა, ძალადობასთან დაკავშირებით და ბულინგთან დაკავშირებით გულისხმობ ამ სტრატეგიები გვაგაწერილი და ამ კუთხით ეს ყველაზე მნიშვნელოვანია. ქალბატონი ლელა, როგორც პიროვნება არის საუკეთესო, არის ძალიან მეგობრული და უშუალო, ხოლო რაც შეეხება როგორც უფროსი, არის საოცრად მომხრთხოვნი და ამავდროულად სამართლიანი. მისი პიროვნება არის ძლიერი, ობიექტური და ჩვენ როგორც თლიანად გუნდი მისგან ყოველთვის გვწნობთ მხარდაჭერას და მასთან ერთად მუშაობა გაძლიერებს, გასწავლის ძალიან ბევრს და ჩვენთვის არის კომპეტენტური პიროვნება. ლელა თევდორაშვილის აზრით, კარგი ხელმძღვანელი მიზანდასახული უნდა იყოს და მხოლოდ საკუთარი სფეროთი არ შემოიფარგლოს. ძლიერ ქალს კი დაბრკოლებები არ უნდა აშინებდეს და ახალი შემართებით განაგრძობდეს ცხოვრებას. ჯერ უნდა დაისახოს მიზანი, აუცილებლად რა უნდა, როგორ უნდა გააკეთოს, მე შრომა სჭირდება ამას ყველას, ყველაფერს ძალიან დიდი შრომა სჭირდება. გარდა ამისა, კარგი ხელმძღვანელი მუდმივად უნდა ფიქრობდეს თავის განვითარებაზე. აუცილებლად გუნდური თამაში უნდა ითამაშო, არ გამოვა ერთი ადამიანი ვერაფერს ვერ მიაღწევს, მაგრამ თავარი ამ გუნდში ვინ იქნებიან? ყოველთვის იყო ხოლმე ესეთ გამონათქვამი, ძველად ჰქონდათ კომუნისტებს, რომ კადრები წვეტენ ყველაფერსო. ძლიერი ქალი უნდა იყოს, ძლიერი ყველა კუთხით. პრობლემები რომ შეხვდება, რაღაც რომ წაბურძიკდება, სადღაც რომ რაღაც ფეხი წაუბურძიკდება, რაღაც საქმე არ გამოდის, გადადებს ყველაფერს, მეორე დღეს ადგება, გაიღვიძებს ყველაფერს, თავიდან დაიწყებს და მიზანი, რომელიც აქვს დასახული, მაინც მიაღწევს. როგორც ჩვენთან საუბარში აღნიშნა, მისი მიზანი წინსვლა და სიახლეების ძიება. საყვარელი საქმის პარალელურად ბოლო პერიოდში სოფლის მეურნეობით დაინტერესდა და აპირებს, რომ ამ მიმართულებით ცოდნა გაიღრმავოს. ახალი ინტერესის სფერო გამიჩნდა, სოფლის მეურნეობა. დანერგე მომავალი იცით, ასეთი პროგრამა არსებობს, მონაწილეობა მივიღე, ჩემო პროექტმა გაიმარჯვა და მიფინანსებს სახელმწიფო კაკლის ბაღს და ძალიან მიხარია. ის იმდენად მაინტერესებს, რომ ვაპირებ ტრენინგები გავიარო ამ სფეროში და ეს ამ ყველაფერს მივხედო და გავაკეთო კარგად. წარმატებული ხელმძღვანელი საკუთარი გამოცდილებიდან გამომდინარე მომავალ თაობას ურჩევს, რომ უპირველეს ყოვლისა კარგად ისწავლონ და ხარისხიანი განათლება მიიღონ. სირთულეების შეხვედრისას უკან არ დაიხიონ და ეცადონ